Kartuli Otsnebis lideri Bidzina Ivanishvili Baghdatis mosakhleobas dghes tsentralur moedanze shekhta. Ivanishvultan ertad imqopebuden Kartuli Otsnebis liderebis shekhvadraze quradgeba gaamakhvles imaze, rom momovali archevnebis sakhit sakartvelos didi gamostis chabareba moutsebs. Bidzina Ivanishvili adgilobruebs dapirda rom khelisvlebashi mosvlis shemdeg mtavroba khalkhis ketildgeobistvis qvelapers gaaketebs. Kidev ra ganzkhadebebi gaaketa koalitsiis liderma pirdapri etershi Mirian Gorgodze isaobrebs. Mirian mogesalmebit. Diyak bizina Ivanishvili shekhodra Baghdad posakhleobasdan daakhlobit 1 saati tsin dasrulda shekhodra gaimarta Baghdadis tsentral moedanze bizina Ivanishvili romelic shekhodraze kartuli otsnebis ramdenime lidertan ertad movida mimta ratkomda Baghdadel mosakhleobas pirvel rikshi man dghevandeli didgorobis dghesasasali miuglotsa khalks da aghnishna rom tuki didgoris omis dros 1121 წელს მთავარი მტერი საქართველოსთვის იყო თურქ-სელჩუკები. ამ დროისთვის საქართველოს მთავარი მტერი არის მაგალითად დემოგრაფიული პრობლემები და ზოგადად ის სოციალური ფონი, რომელიც ქვეყნის წინაშე, რომელიც ქვეყანაში არსებობს. მან განმარტა ისევე როგორც მთელ საქართველოსშიც, ბაღდადშიც ზუსტად იგივე მდგომარეობაა და ბაღდადში ნომერ პირველ პრობლემად მისი არის, რა თქმა უნდა, როგორც საქართველოში უმუშევრობა რჩება. Bizina Ivanishvilis განცხადებით, როდესაც ქართული ოცნება არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში მოვა, უკვე მეორე წელს, შეიძლება პირველ წელს, ყველა ადამიანი რა თქმა უნდა დასწდეს, თუმცა ხელისუფლებაში მოსვლის მეორე წელს, ყველა ადამიანი იგრძნობს, რომ შეიქმნება ყველა შესაძლებლობა და პირობა იმისათვის, საქართველოს ყველა მოქალაქე ღირსეულად დასამდეს. Bizina Ivanishvilis მიმართვის დროს ასევე რა თქმა უნდა გააკეთა განმარტებები განათლების სისტემაში არსებულ სიტუაციაზე. მან აღნიშნა, რომ ამ სფეროში ძალიან ბევრი პრობლემებია და აძლევა ქართველ ახალგაზრდებს ღირსეული განათლების მიღების საშუალება და ისინი ამის გამო საზღვარგარეთ მიდიან. ასევე ისაუბრა ჯანდაცვის სისტემაზე, პრობლემაზე და მთავარი პრიორიტეტი მისთვის იყო სოფლის მეურნეობის განვითარება. მისი თქმით, ყველაფერი უნდა გაკეთდეს ისათვის, რომ გლეხ საშუალება მიეცეს ქართულ სოფლებში შექმნას თავისი პროდუქცია და სწორედ საქართველოში აღორძინდეს სოფლის მეურნეობა და საქართველოში წარმოებული პროდუქცია გავიდეს ქვეყნის გარეთ. ძალიან თბილი ხალხი იყო მოსული. მე ფიქრობ, რომ ძალიან გულწრფელი და ძალიან საყვარელი შეხვედრა ქონდა. თქვენ ნახეთ, რომ ამ პატარა რეგიონში მობილიზებული იყო აბსოლუტური უმრავლესობა, ლამის მთელი ბაღდათი იყო გამოსული. ჩვენ რაც დავპირდით ბაღდათელებს, აუცილებლად შეუსრულებთ. მათხა ძალიან კარგი მაჟორიტარობის კანდიდატი, ძალიან კარგი წინამძღოლი. მე ფიქრობ, ის იყო გამარჯვებულია, იმდენი ხალხი იყო ეს მოსული ხარდასაჭერად. ყველაფერი კარგად იქნება. შეხვედრაზე უნდა აღინიშნოს, რომ იმყოფებოდა ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები, როდესაც შეხვედრის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი ცდილობდა სხვადასხვა მედია საშუალებებისთვის კომენტარი გაეკეთებინა. ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები მივიდნენ ბიძინა ივანიშვილთან და გაურკვეველი შინაარსის შეკითხვებს აძლევდნენ და შეიქმნა ისეთი შტაბის ცდილება, რომ მედია ჯგუფის წარმომადგენლებს უფრო აინტერესებდათ არა პასუხები მათ მიერ დასმულ კითხვაზე, არამედ მათი მთავარი მიზანი სწორედ ბიძინა ივანიშვილისთვის და აგრეთვე იქ არსებული მედია ლებებისთვის ხელის შეშლა იყო. დღევანდელ შეხვედრასთან დაკავშირებით მოსახლეობის განწყობები. ნახეთ, რა თქმილი ხალხია და რა საყვარელი ხალხია. აი ეს კითხვას უპასუხებ დაგელოდებ. კითხვას უპასუხებ და დამელოდებ. არც ეს კითხვას არ დავწერ თუ ას. თქვენ ძანდები დემოკრატია. ნახეთ, რომ კითხვა დამისვა. ნახეთ, რომ კითხვა დამისვა. შეიძლება რომ უპასუხო? თქვენი მილიონები დაფინანსებული ეკატერინე რუბლაძე ხარ და მე რა უნდა მეშონა? მართლა გადაუხადე დონე. მართლა გადაუხადე ბატონ ეკატერინე მილიონები. ბატონო, ახლა თქვენ შეერთეთ კიდე მე სამნი ხარ, სამნი აბა მიდი ბატონები, აბა მიდი სამი, აბა მიდი ბატონ ეკატერინეს მართლა გადავაყენე მილიონები. აბა თქვენ ერთმანეთს ელაპარაკეთ ჯობია რა სამიონი. ამ დაბრკოლების მიუხედავად ბიძინა ივანიშვილმა ჩვენ განაღვ გუფთან გასაუბრება მაინც შეძლო. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა კომენტარი ნინო ბურჯანაძის ბოლოდროინდელ განცხადებასთან დაკავშირებით. მე შეგახსენებთ, ნინო ბურჯანაძე გააკეთა განცხადება იმის სახებ, რომ მისი პარტია არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. მე თვლი, რომ ნინო ბურჯანაძემ ამ განცხადებით დაამტკიცა, რომ ის აზროვნებს სახელმწიფოებრივად. ეს არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პოლიტიკოსი. და იმის შემდგომ კითხვები, რომელიც ბევრი კითხვები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა ნინო ბურჯანაძის მისამართით, ძალიან ბევრი კითხვის პასუხი გაეცა დღევანდელი მისი პოზიციით. ქალბატონი ნინოს პოზიცია არის აბსოლუტურად გასაგები, აბსოლუტურად პატრიოტული თუ გინებავთ. ძალიან ღირსეული, ძალიან ღირსეული.
ბიძინა ივანიშვილმა თანხლე პირებთან ერთად ბაღდათის ტერიტორია უკვე დატოვა, წასვლის წინ მან ბაღდათელ ხალხს მიმართა და თხოვა, რომ 1 ოქტომბერს არჩევნებში ხიდეული არჩევნები გააკეთონ. მადლობა მერიან ბაღდათიდან, მერიან გორგოზე საუბრობდა.